Mogesalme bitchemo megobrebo, aros arhis umrebot, aros arhis gamum zerebo. Tkenim opebit aros arse, romzidats, mimdinareobs aros gashla, ase temaze. Grisit kmaunda tkventvis, sam aros. Tkensinashia oridasta. Klasikuri, klasikuri kardi. Amiti, shevikitrebit, ayam dastit shevikitrebit, pinan sursakitrebse. Holo amiti. Gavigept, piratsakitxebs, jamtelobas, da svadasva, rats gaintereset. Ziritadat, rats ari aktualuri. Vnahot, ra informatsia aks tkventvis. Aia, ulamazes, dasteps. Erti da meore. Manicuri ახალი ასმული მაქვს და ფრთხილად ვიღებ კარტებს რა ადამიანებს. Ესე იგი, მოდით ჯერ შევეკითხოთ ჩვენი პირადი ჩვენს პირად საკითხებს შევეკითხოთ, ხო? Risit kmaunda samqaros tkventvis. Pirat sakitxebtan dagavshirebit. Aba vnakhot, risit kmaunda tkventvis. Darchit videos bolomde, sheizleba tkveni qudis adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Rogor khedavt tkven? Rogor khedavt tkven? Karti, ai ekhla am periodshi. Irat sferostan dagavshirebit. Tkveni ugmaqopileba, tkveni gmaqopileba, tkveni bedinireba, tu rats aris, aba vnakhot. Aba vnakhot, vkitkhot aba karts. Ra informatsia aks tkventvis, aba vnakhot. Tkvens tvalzin vireb arkanebs. Da rogorc khedav shavi karti modis. Es aris khutianis khmlebi. Khutianis khmlebi. Ragața usiamovneba, ragața gaurkveloba urtiertobashi, upro negativuri, negativuri sken midis, es tkveni pikrebi, es ragața konflikturi situația tkvens urtiertobashi, aba vnakhot, ra moxteba shemdeg, sait midis es. Ak vin aris, es tkven chanhart, tkven ai am konfliktshi. Ragat gulist kivili, gaktitsit, gulist kivili, arari gamuritsxuli rom ragat alkoholis fonze, tkveni partnioris mkhridan ragat usiamovneba konodat an kondet, ragat ai tkivneuli, negativuri emotsia. Eksianis monetebi. Ექვსიანის მონეტები არ არის გამორიცხული რომ ეს უსიამოვნება გამოიწვია ფინანსურ საკითხებს რაღაც ფინანსებთან დაკავშირებით ფინანსური დაინტერესება აქ ჩანს თითქოს გზა ერთად რაღაც იცით რა არის რაც უკავშირდება ფინანსურ სფეროს აი ეს უკმაყოფილება მოდის მაქედან Ai nahet akat amodis, ai zalian, sheilba itkvas rom, tkveni urtiertoba, kho, tkveni urtiertoba, tkvens urtiertobas apuchebs, ai es sagitxi. Finansuri sagitxi. Zalian, ai zalian damgopvelat mokmedebs. Nu, ratkmeld, akedan ekha daskna gaaketet tkven, rom, arasatanadot zlieri gznoba gakt ertmanetis mimart, vinaidan finansuri sagitxi tkvenze. Ai ase mokmedebs tkvens urtiertobaze. Aba vnakhot misi grznobebi tkvens mimart. Misi grznobebi tkvens mimart. Tskhrianis monetebi, tskhrianis monetebi, isev da isev. Monetebi amovida ak aris misi interesi. Misi interesi, es misi grznoba aris dakavshirebuli mis interestan, finansebtan dakavshirebit. Samtsukharot.
სამწუხაროდ მისი გრძნობები და მისი ინტერესი გამოიკვეთა უკვე თქვენს მიმართ, მას აინტერესებს ფინანსური მხარე. Აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახოთ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ. აქ ამოვიდა ესეთი საქმიანი დამოკიდებულება. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეს რაც გაინტერესებთ, ეს ფინანსური ინტერესი რაც გამოიკვეთა თქვენს ურთიერთობაში, ხო? Ეს ფინანსური ინტერესი არის რაღაც ახალი დაწყებულია რაღაც. Თითქოს ერთად გაქვთ რაღაცა საქმე წამოწყებული და რაღაც უკვე თანხის გაყოფაზია თუ რაღაცაზე, აი ფინანსები ამოდის, იცით, საქმიანობა, ფინანსები და ამ ფინანსებთან დაკავშირებით რაღაც უთანხმოება. ნახოთ, აბა მე მაინტერესებს, რამდენად მოსწონს სამყაროს თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში. Თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში, მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა, თქვენი ერთად ყოფნა არის ფრიად ნეგატიური. Ჩემი ვარაუდით, ეს ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს. Სამწუხაროდ მიწევს აი ასეთი ინფორმაციის გაჟღერება. Თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს, ვერაფერს ვერ ვალამაზებ, კარც ვერსად ვერ ვმალავ და რაც ამოდის, აი ეს არის. Ამას ვკითხულობ. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ისევ ვხედავ. Აჰა, ამოვიდა ხუთიანის ჯვარი, ხუთიანის კვერთხები. Ისევ და ისევ საქმესთან დაკავშირებული. Ესე იგი, ფინანსები, მონეტები, უკმაყოფილება. Холот აი ეს სამი სახეობის არგანი ამოვიდა, სამი მასტის, უბრალოდ. Ყვავები, მონეტები, აგური და ჯვარი. Სამივე ორი არის აქედან ფული, ჯვარი არის საქმიანობა, ხოლო ყვავი არის უსიამოვნება. Აი ამ საქმესთან დაკავშირებით. Ესე იგი, აქედან დასკვნა. Თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორის ურთიერთობა ფუჭდება და უფრო გააფუჭა, აფუჭებს აი ამ ფინანსური საკითხები. ესე ფინანსური უთანხმოება გაქვთ. Მე მაინტერესებს უფრო აი თქვენი სიყვარული, როგორ ხედავს სამყარო თქვენს სიყვარულს. Ნახეთ ახლა აქ ამოვიდა ამოტრიალებული გული. Ამოტრიალებული ნიშნავს აი ასე რო ყფილიყო, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეს არის ამოტრიალებული. Სიყვარული, რომელიც დღეს უკვე ფაქტიურად განწირვის მიმართულებით მიდის. განწირულია ფაქტიურად და თქვენ ორი ღუპავთ აი ამ შესანიშნავ გრძნობას, რასაც ქვია სიყვარული. Რას გირჩევთ პირადად თქვენ? პირადად თქვენ რას გირჩევთ სამყარო? Ამ ურთიერთობაში პირადად თქვენ. Აქ ამოვიდა შეყვარებულების არკანი 2 და აბა რასთან დაკავშირებით ამოდის ეს? რასთან დაკავშირებით ამოდის? დღის გზაზე ამოდის შეყვარებულები, კი ბატონო, აბა ნახოთ, იქნებ მორიგება ხდება თქვენ შორზე, იქნებ დაწყნარდეთ და დამშვიდდეთ. Იქნებ თქვენს თავში ნახოთ და მანაც კიდევ თავის თავში აღმოაჩინოს ის გრძნობა და მიხვდეს, რომ ფინანსებმა არ უნდა დაგძლიოთ, ხო? ფინანსებმა არ უნდა დაღუპოს თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, აქ ამოდის, ნახეთ, მანიპულაცია ამოდის. აი სწორედაც, რომ აი ეს ფინანსური მხარე ახდენს თქვენ ორივეს манипуляციას. გათამაშებთ თქვენ ორივეს და თუ თქვენ არ შეწყვეტთ თქვენ და ისიც ამ საკითხზე კამათს და თუ არ მოგვარდებით ამ საკითხში, ხო? მეგონი ხვდებით თქვენ საითაც მიდის ეს ურთიერთობა. Აბა ნახოთ, თუ არ მორიგდებით ჭკვიანურად, საით წავა ეს ურთიერთობა, ნახოთ. Aha, ბატონო, ა შეხედეთ. Თუ თქვენ არ მორიგდებით, ესე იგი, აღმოჩნდებით დილემის წინაშე, რომ როგორ მოიქცეთ,
დატოვოთ ეს ურთიერთობა თუ გახვიდეთ, გესმით? აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების, ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აქ ამოვიდა გულის მეფე. Იცით რა არის? Ეს არ არის სანდოკაცი. Კი არის მეფე, კი არის კაროლი და გულიც, მაგრამ როგორც ასეთი, ეს კაცი სანდო არ არის. Ეს არის ალკოჰოლზე დამოკიდებული, ეს არის არასერიოზული, როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე სასმელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ემოციური კაცია, გესმით? Ემოციური, სიამოვნების კაცია, სიამოვნებზე, სიამოვნებებზე დადის. Აი ესეთი კაცია ეს. Და აბა ვნახოთ თქვენ, ესე იგი, აი ამისი მიხედვით ამ ურთიერთობის პერსპექტივა ცოტა არ იყოს საეჭვა, იმიტომ რომ ეს არის არასერიოზული კაცი. არასერიოზული მიდგომები აქვს რაღაცა საკითხებთან და აქ ამოვიდა ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები ნიშნავს, რომ რაღაც იცით როგორი რაღაცაა, თითქოს საქმის გაფუჭების, თითქოს რაღაცა ფინანსური დანაკარგის, მოკლედ ინფორმაცია, რომელიც ფინანსებთან არის დაკავშირებული, აი კარგი არ არის თლად, იცით? Კარგი არ არის. Მოდით რა ბედი ეწევა თქვენს ინფორმაციას, ისა თქვენს ფინანსურ მდგომარეობას, თქვენსაზეა საუბარი, თქვენს ფინანსურ მდგომარეობას რა ბედი ეწევა. Აი აქ ჩანს შვიდიანი გული. შვიდიანი გული, ეს არის ფიქრი, ეს არის ოცნება, რომ რამენაირად კარგად იყოს საქმე, კარგად წარიმართოს საქმე და ვნახოთ აბა თქვენი ოცნებების ასრულების პერსპექტივა. თქვენი ოცნებების ასრულების პერსპექტივა. Მე მგონი ხედავთ, აი აქ რაღაც ისე თლად კარგად ვერ მიდის საქმე, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ქალი ერიოს ამ საქმეში, ვიღაცა ქალის ხელი. Და შეიძლება უბრალოდ სიტუაცია ასეთი. სიტუაცია აი ამ თქვენს ფინანსურ საქმიანობაში. იცით რა არის? Მე გავშალე, დავიწყე პირად ურთიერთობაზე, მაგრამ ამოვიდა რაღაც აი ფინანსური საკითხი, წამოვიდა წინა პლანზე. რამდენადაც ეს ფინანსური საკითხი აფუჭებს თქვენს პირად ურთიერთობას, გესმით? Და აი ამიტომ უფრო დომინირებს რაღაცა ფინანსური საკითხები. Მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ ჩვენ ფინანსებზე ცალკე. Თუ არ დაგვიმთავრებია ჯერ პირად საკითხებზე, მოდით ცალკე შევეკითხოთ პირად საკითხებზე, პირად სფეროზე. Თორე იმდენად უნდა კარტს რაღაცა ფინანსურ თქვენს ფინანსებზე საუბარი, რომ იმდენად დიდი ადგილი უჭირავს, გესმით, თქვენ ცხოვრებაში აი ამ რაღაცა ფინანსურ საკითხებს. Მოდით მაშინ დავაკმაყოფილოთ კარტი აი ამ ფინანსებზე საუბრით და გადავიდეთ მეორე დასტაზე, რომელიც მაქვს სპეციალურად ფინანსებზე სასაუბროთ. ნახეთ როგორი დასტაა. აი ეს რომელი პრეზიდენტია? არ ჩანს კარგად. დავაზუსტებ და შემდეგში გეტყვით. ჯეფერსონია თუ რაცა, ამერიკის პრეზიდენტი. აი ნახეთ როგორია. ხო, ესე იგი შევეკითხოთ ახლა ფინანსებზე, მოდით ნახოთ. ესე იგი თქვენი ფინანსური მდგომარეობა, ნახოთ ეხლა როგორ გამოიყურება. თქვენი ფინანსური მდგომარეობა, ნახეთ. ამოტრიალებული ჯვარი. Კარგად ვერ არის თქვენი ფინანსური მდგომარეობა, მინდა გითხრათ. აი ასე რო ყოფილიყო, სულ სხვა საქმეა. ეს არის ფინანსები კი არა, უფრო სწორად საქმიანობა, გესმით? საქმიანობა, რომელიც ცოტა არ იყოს ყირაზე დგას. აი ასე. საქმიანობა. აბა ვნახოთ ფინანსური შემოსავალი. ფინანსური შემოსავალი. სამიანი მონეტები. Ну, ცოტა, ну, რაღაცა. აი სამიანი როგორი რაღაცა, იცით? ახალი რაღაც თითქოს დაწყებული. ახალი დაწყებული, მაგრამ ნიადაგი არც ისე კარგი მომზადებული და შემზადებული ნიადაგი. რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ?
რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ ამჯერად. ცხრიანი, ეს არის ცხრიანის თასები, თქვენი კმაყოფილება კი ჩანს. კმაყოფილება ჩანს, მაგრამ თვითონ საქმის ნიადაგი რომ არ მომწონს მე. Თქვენ გაკმაყოფილებთ ეს შემოსავალი რაც გაქვთ ახლა? Შეიძლება თქვენ გაკმაყოფილებთ, მაგრამ თვითონ საქმისთვის, აი ეს როგორც მიმდინარეობს ახლა საქმე, თქვენი ბიზნესისთვის ეს არ არის საკმარისი, ხო ხვდებით? Უფრო მეტი უნდა გაკეთდეს რაღაც, უფრო მეტი ჭკვიანურად და უფრო მეტი წყალქვეშა დინებების გათვალისწინებით. Რაღაცას თქვენ არ ითვალისწინებთ და ვერ ითვალისწინებთ. Რაღაცა არ გაგეპაროთ, უფრო სწორად მაგის თქმა მინდა. Თუმცა თქვენი კმაყოფილება ჩანს ზედაპირულად, ეტყობა რაღაც მოგება დაინახეთ, თითქოს დაიძრა თქვენი საქმე წინ და აი ეს გახარებთ, გიხარებთ გულს. Მაგრამ კიდევ გეუბნებით თლათ მასე, ნუ იჩქარებთ სიხარულში, თლათ მასეც არ არის. Ამბავ ნახოთ წყალქვეშა დინებები როგორ ხედავს. წყალქვეშა დინებები რა ხდება? ექვსიანის ყვავი. ექვსიანის ყვავი ეს არის დღის გზა. დღის გზა და ვნახოთ აბა ეს დღის გზა საით მიდის, რა ამბავი მოდის ამ დღის გზიდან. Სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ დღის არასასურველი გზა არის ეს, არასასიამოვნო, არასასურველი გზა. აი ნახეთ სწორედაც რომ აი ზუსტად არასასურველი გზა და კონფლიქტური სიტუაცია, არასასურველი საუბარი, არასასიამოვნო საუბარი ფინანსებთან დაკავშირებით. არასასიამოვნო საუბარი ფინანსებთან დაკავშირებით. Რაღაცა ფინანსურ დანაკარგთან დაკავშირებით, აი რაღაც თითქოს წარუმატებელ საქმიანობასთან დაკავშირებით. Ასე რომ კიდევ გეუბნებით, თქვენი სიხარული ნაადრევია და ცოტა ხიბლს გავს, ხიბლს. Ბიზნესი ცოტა ისეთი რთული საკითხია ბიზნესი. Ეს ის არ არის რომ რაღაცა მოქსოვო და რაღაც დაინახო შედეგი. ბიზნესი არის ძალიან წინასწარ, ყველაფერი უნდა იყოს იქ გათვლილი. Წყალქვეშა დინებები, მოგებები, წაგებაც კი უნდა გაითვალისწინოთ ყველაფერი გესმით. ესე არ არის რომ ერთ დღეს მაგათად კაი შემოსავალი ქონდეთ და მორჩა გავიმარჯვე. Არ არის მასე. აბა ვნახოთ მომავალი თქვენი ფინანსური თვალსაზრისით, თქვენი მომავალში აბა როგორ ხედავთ? აი ნახეთ. თქვენი უკმაყოფილება ჩანს ფინანსური თვალსაზრისით. ესე იგი, კარტი თქვენ გაფრთხილებთ, რომ გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებები. რაღაცა ისე ვერ არის, როგორც უნდა იყოს. მაგისი თქმა უნდა კარტს. Და ვნახოთ აბა სამყარო როგორ ხედავს ამ თქვენს ფინანსურ, აი ეგრეგორია თუ რაც არის ეს შემოსავალი. სამყარო როგორ ხედავს? სამყარო ხედავს აი ასეთნაირად, თქვენ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენ უნდა გაიმარჯვოთ. თქვენ გამარჯვებული უნდა გამოხვიდეთ აი ამ ფინანსურ საკითხებში. თუ თქვენ ხიბლში არ ჩავარდებით, თუ თქვენ გაითვალისწინებთ წყალქვეშა დინებებს და ძალიან ჭკვიანურად, თუ თქვენ არა გაქვთ ის ცოდნა, მაშინ ცოდნეს შეეკითხეთ გესმით? Თუნდაც დაიქირავით მცოდნე. მაგრამ ეს საქმე, რომელიც მართლაც კარგი საქმეა, თქვენ შეგიძლიათ რომ აი ისე აწარმოოთ, რომ მართლა თქვენ კმაყოფილი იყოთ. აი ასეთი კმაყოფილი, ათიანის გულები. Და ნახოთ აბა. აი ნახეთ და ჯოკერიც ამოვიდა მასზე. აი ესეთნაირად შემოკარგო. აი ესეთი კმაყოფილება გელოდებათ თქვენ ფინანსური თვალსაზრისით. გააჩნიათ თქვენ როგორ მოიქცევით, როგორ გონივრულ ნაბიჯებს გადადგამთ. ხო და რაც შეეხება პირად საკითხებს, მინდა კიდევ შევეკითხო მე პირად საკითხებმა არ დამაკმაყოფილა. Მოდით ამ კარტს ანდა ისევ ამას შევეკითხოთ. Პირად საკითხებთან დაკავშირებით, სამყარო როგორ ხედავთ თქვენ მომავალში და აი ასე დავამთავროთ. სამყარო როგორ ხედავთ თქვენ მომავალში თქვენს პირად საკითხებს, აბა როგორ ხედავს?
თქვენ პირად საკითხების სფეროს, როგორ ხედავ სამყარო. Ეს რა არის? Aha. Ამოვიდა ქალბატონი, ეს ალბათ თქვენ ხართ. Ეს არის საზოგადოებაში გამოსული ქალბატონი, კარგი კომპეტენტური ადამიანი, რომელიც თავის თავზე მუშაობს, აქვს თავისი საყვარელი საქმიანობა, თავისი შემოსავალი, მიღებულია ადამიანებთან პატივისცემენ. Აი ესეთი ქალბატონი ხართ, რომელიც ვითარდება, სწავლობს, მენტალურად ვითარდება, გესმით? Აი ესეთი ქალბატონია ეს. Შავგვრემანი. Ვაგრძელებს საუბარს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Ამოვიდა კიდევ აი აქ დამა გული. Დამა გული. Ეს არის შეყვარებული ქალბატონი. Სავარაუდოდ თქვენ ხართ შეყვარებული და საუბარი გაქვთ აი ამ თქვენს გრძნობებზე და ფიქრობთ. Შემდეგ ნახოთ აბა. Შეიძლება ითქვას, რომ ავადმყოფურად ფიქრობთ, ავადმყოფურად დგახართ, იცით, ამ გრძნობასთან დაკავშირებით. ცხრიანი ყვავი. ყველაფერი კარგად იქნება. Ცხრიანი ყვავი ეს არ ნიშნავს გრძელვადიან, აი ამ ფიქრებს. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი გამოვა აი ამ რაღაცა კოშმარული მდგომარეობიდან, ამ დეპრესიიდან, ამ ფიქრებიდან. Ეს არის დროებითი თქვენი მდგომარეობა. Aba vnachot, ai am kartis mere, ai zdroebiti, ai am dgomareobis mere, ra modis, aba vnachot. Modis nachet, rogori patiosani katsi gelodebat tkven, sheileba am pirovnebaze pikrovt, es ari adamiani, zustat, ai iseti rogori tkven shegeperebat nachet. Ai. Tasa ojahebel, eset tat kvenc. Ორივე მენტალურად განვითარებული, ორივე პატიოსანი, ორივე კომპეტენტური და საზოგადოებაში მიღებული ადამიანი. Აბა ვნახოთ ამისი გრძნობა თქვენს მიმართ. Იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ ორივე ხართ დასაქმებული, რაღაცა საქმეში ხართ, თითქოს ერთ სამუშაოზე, თითქოს ერთ სამსახურში, თითქოს ერთ საქმეში. Თავიდან რომ დავიწყეთ საუბარი პირად ურთიერთობაზე, აქ ამოვიდა რაღაც კონფლიქტური სიტუაცია ფინანსებთან დაკავშირებით, ხო გახსოვთ? Აბა ვნახოთ და ამოვიდა აქაც. Ნახეთ, აი ნახეთ, რვიანი ყვავი ამოვიდა. Ეს არის სიტუაცია, როცა არ იცით როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. რატომ როგორ მოიქცეთ? Აბა ვნახოთ. Ხუთიანი ყვავები ამოვიდა. Ხუთიანი ყვავები. Რაც მიუხედავად იმისა, რომ თქვენც კარგი ხართ და ისიც კარგია თავის ადგილზე, თქვენ შორის არის რაღაცა გაუგებრობა. გაუგებრობა. ორივე თქვენ ადგილზე ხართ ძალიან კარგები, მაგრამ რაღაც უთანხმოება. Აბა ვნახოთ ეს უთანხმოება რასთან დაკავშირებით არის? Რასთან დაკავშირებით? Აქაც იგივე ინფორმაცია წამოვიდა. Ფული. Შეიძლება ითქვას თანხები, რაღაცა თანხებზე მოგდით რაღაც უსიამოვნება. Როგორც ხედავთ, მივუბრუნდი აი ამ პირად საკითხებს და აქაც მეორდება იგივე ინფორმაცია ვიღაც კონკრეტული ადამიანისთვის, ვინც ახლა მიყურებს მე. Აშკარად მისი ინფორმაცია დაიჭირა კარტმა და მეც ვკითხულობ აი ასეთ ნაირად, აი. Ცხრიანის მონეტები. Ცხრიანის მონეტები, რომელიც ეს ისეთი კარტია, რომელიც ორივეს გიფუჭებთ ერთმანეთთან ურთიერთობას, გესმით? Შეიძლება ორივე დაგტოვოთ ცალ-ცალკე. Ეს ისეთი საკითხია და ისე ართულებთ თქვენ აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, აი ამ თქვენს დამოკიდებულებას. Ნახეთ. აი. ყირაზე დგება, იგივე ის ამოვიდა, ამოტრიალებული ტუზი. ყირაზე დგება საქმიანობა. Რაღაცა თქვენ შორის, შეიძლება ერთ სამსახურში ხართ, შეიძლება ერთ საქმიანობაში ხართ და აი ეს გიფუჭებთ თქვენ ურთიერთობას. Მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Პერსპექტივა. აი აქ არის რვიანი, რვიანის კვერთხი, რვიანის ჯვრის რვიანი, შეხვედრა, თქვენი შეხვედრა და საუბარი საქმიანობა. Საუბარი,
საქმიანი საუბარი. Შეიძლება მარტო თქვენ იყოთ, შეიძლება კიდევ სხვებიც, შეიძლება სხვებიც იყვნენ, ვინც არიან თქვენთან ერთად აი ამ საქმესთან დაკავშირებით. Სამყარო როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ნახოთ. Სამყარო თქვენს ერთად ყოფნას. Სამიანის ისევ აი საქმიანობა შეიძლება საქმეში დარჩეთ ერთად. Შეიძლება საქმემ დაგაკავშირეს ერთად დარჩეთ ამ საქმიანობაში, მაგრამ როგორც ასეთი სიყვარული და თქვენი რომანტიკული ურთიერთობა და თქვენი ერთად ყოფნა ცოტა არ იყოს საეჭვოდ არის. Მოდით ნახოთ სულ ცალკე შევეკითხოთ აბა ამ შეკითხვაზე, იმიტომ რომ ეს დარწმუნებული ვარ, ბევრს გაინტერესებთ. Თქვენი ერთად ყოფნა, აბა ნახოთ როგორ ხედავს სამყარო. Როგორ ხედავს სამყარო თქვენს ერთად ყოფნას, აბა ნახოთ. Ერთი, ორი და სამი. Ერთი, ორი და სამი. Რა ვქნა, რით გაგახაროთ თქვენს თვალწინ ამოვიღე ეს არგანები, არ ვიცი გაჩვენოთ თუ არა, ღირს თუ არა აი ამ არგანების ჩვენება. Მოკლედ სიცრუეში ამოდის თქვენი ერთად ყოფნა. Სიცრუეში იცით რა არის, ეს უკვე თქვენ რაღაცნაირად გეცოდინებათ ალბათ სადღაც გულის კუნძულში, რომ პერსპექტივა არ აქვს თქვენს ურთიერთობას ალბათ. Იცით რა არის, სამყაროს მაინც და მაინც არ მოსწონს ეს ურთიერთობა და გვერდშიც არ გიდგათ და არ გიწყობთ ხელს. რაღატომღაც მე მინდა კიდევ ერთი არკანი ამოვიღო, მაგრამ რაღაც უშველი რა რამდენი უნდა ამოვიღო, როცა ასეთი ინფორმაცია ამოდის. და ამას ყველაფერს აფუჭებს ფული. ამ თქვენს ურთიერთობას აფუჭებს ფული. გაჩვენოთ, აი ნახეთ, სამი შავი არკანი ამოვიდა თქვენი ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით. Ეხლა ხო ხვდებით, რომ ეს ყველაზე არ რეზონირდება? Ხო ხვდებით, ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია. ესე იგი, ეს ინფორმაცია შეეხო წყვილს, რომლებიც არიან რაღაც ერთ საქმეში, ფინანსური საკითხი აკავშირებთ და თან აქვთ კიდევაც ურთიერთობა მათ. Მაგრამ აი მოკლედ გიყვებით ეხლა რაღაცა ის სიუჟეტს. მაგრამ მათ უთანხმოება მოსდით. Მოსდით უთანხმობა ფინანსურ საკითხებზე, რაც აბუჯებს მათ ურთიერთობას. Ამიტომ ყოველთვის გეუბნებით თქვენ, რომ სამსახურეობრივ რომანს ერიდეთ. თავი შეიკავეთ ყველანაირად. ასეთი ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს. იმიტომ რომ ფული არის მაინც სხვა ენერგეტიკა, ფული. Da, მას სჭირდება უფრო მეტი გესმით, მეტი ყურადღება სჭირდება და ის ვერიტანს ასეთ რამეებს. სიყვარული მაინც სხვა განზომილება, სხვა ენერგეტიკა, სხვა სიხშირეებია. Da, ამიტომ ეს ორივე ერთად ვერ არიან ერთმანეთთან კარგად. Ხო, ასე რომ ჩემო კარგებო, დასასრულს მივახვდათ ჩვენი საჯარო გაშლა. Კარგა არგანზე დავაყენებ და ისე გაჩვენებთ. Ხო, ჩვენი საჯარო გაშლა და თქვენს წინაშე იყო აი ეს ორი დასტა. აქაც კარგ არგანს გაჩვენებთ. აი ამას მაგალითად 10-იანი გული. თქვენს წინაშე იყო ეს ორი მშვენიერი. მე მაგათაც ძალიან მიყვარს კლასიკური კარტი. ძალიან. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, კარტისთვის, როგორც ინფორმაციის გამყოფისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და
კარჩორის, აროშორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Visas მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeorep 599577343. Ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. Გადახედეთ, ნახეთ. Იქ არის მითითებული ეს აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარის საშუალებით. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ მიიღებთ პასუხებს, თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Წარმატება, ორმხრივი სიყვარული და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Momoval, shekhvedramde.